Antikorupciuli imsajaro mohelebis sias ara kveqnebs romlebmats deklaratsia arastorad sheavses da koneba damales. Biuro deklaratsiebis shesakheb angarishis gamokveqnebis tsesi tsxnis ratomats mokhalakheebi vegar gaigebeni ministrebis parlamentarebis da sva sajaro mohelebis vinaobas romlebmats konebis shesakheb informatsia damales. Antikorupciuli biuros 2023 tslis angarishis mikhedvit sumtsire 113 ma sajaro mohelem deklaratsia arastorad sheavso. Mat choris shesadzloa arian mosamartle ბიც სისტემის რამდენიმე წარმომადგენელი ამერიკამ კორუფციის ბრალდებით დაასანქცირა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება, რომელიც ბევრ საუბრობს გამჭვირვალობაზე, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კანონს არღვევს. გიორგი კუჟინაძე გვიერთდება დეტალებით. შეიცვალა დეკლარაციის შესახებ გამოქვეყნების წესი და ამ კუთხით ჩვენ აღარ გვეცოდინება იმ საჯარო მოხელების შესახებ ინფორმაცია და ვინაობა, რომლებმაც დეკლარაცია არასწორად შეავსეს და ქონება დამალეს. შესაბამისად, მედიის წარმომადგენლებისთვისაც რთული იქნება ამ ადამიანების და თანამდებობის პირების ვინაობის გაგება და ჩვენ ფაქტობრივად ვეღარ შევძლებთ, რომ გავარკვიოთ რეალური მიზეზები, თუ რატომ დამალა კონკრეტულმა საჯარო მოხელემ თუ თანამდებობის პირმა დეკლარაცია ციაში ქონება და რატომ არ შეიტანა და არ შეავსო სრულყოფილად დეკლარაცია. შესაბამისად, ოპოზიციაში ჩდება ეჭვები და ვარაუდები კორუფციასთან დაკავშირებით და ამბობენ, რომ რეალურად ანტიკორუფციული სააგენტო არ ემსახურება კორუფციის აღმოფხვრას და ისინი ემსახურებიან ქართულ ოცნებას, რომ მეტი კომფორტი შეუქმნას ხელისუფლებას და იმ თანამდებობის პირებს, რომლებიც ემსახურებიან ქართული ოცნების ხელისუფლებას. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მათ განაცხადეს და არ უღალატეს ჩვეულ ტრადიციას და კვლავ პროპაგანდით სცადეს აღნიშნული ცვლილების განმარტება და ახსნა. მაგალითად, საუბრობენ იმაზე, რომ თუ საჯარო მოხელის ინფორმაცია უნდა იყოს გამჭვირვალე, მაშინ რატომ არ უნდა იყოს გამჭვირვალე NGO სექტორის შესახებ ინფორმაცია? თუმცა ქართული ოცნების ხელისუფლებამ ალბათ კარგად იცის, რომ საჯარო მოხელე ფინანსდება ქვეყნის ბიუჯეტიდან და ხალხის ფულიდან და NGO სექტორი უცხოური გრანტებით. ეს ცვლილება და თუ შეიძლება ამას ინიციატივა დაერქვას, არის პირდაპირ მორგებული ოცნების მაღალჩინოსნებზე და დეპუტატებზე, იმიტომ რომ ისინი თავიდან ფეხებამდე კორუფციაში არიან ჩაბმული. ის მთავარი მიდგომა და იდეოლოგია, რაც დევს ამ ცვლილების უკან, რომ არ იყოს გამჭვირვალობა, არ იყოს საჯაროობა, ის ადამიანები აკეთებენ ამას, ვინც ბოლო 6 თვის განმავლობაში გამჭვირვალობაზე გვესაუბრებოდა, თურმე მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფინანსები როგორი ხარჯება NGO სექტორში ზედმიწევნით ყველაფერი ზუსტად და კარგად იცოდნენ. სინამდვილეში თავის მაღალჩინოსნებისთვის და დეპუტატებისთვის არჩენენ ამ შავ ხვრელს, როდესაც ყველანაირი შემოსავალი იქნება დაფარული, გაშავებული და არანაირი საჯაროობა ამ ფინანსებთან, ამ ფულთან დაკავშირებით არ იარსებებს. ეს არის ბიურო, რომელიც შეიქმნა არა იმიტომ, რომ ებრძოლოს კორუფციას, არამედ იმიტომ, რომ დაფაროს ოცნების მიერ ჩადენილი კორუფცია. როგორც იცით, ოცნებამ ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგა კორუფციული ფაქტების მისაჩქმალად. გახსოვთ ალბათ, როგორ დატოვეს OECD-ის მონიტორინგის, ასე ვთქვათ, ვალდებულება, რომიდან როგორ ჩახსნეს საქართველო ერთადერთი მიზნით, რომ ასე ვთქვათ, მწვანე თოთ ბოლომდე პოლიტიკური კორუფციისთვის და ელიტური კორუფციისთვის, და ესეც ემსახურება, როგორც ჩანს, ამ მიზანს ანტიკორუფციული ბიურო, რომლის ხელმძღვანელი ვიცით, რომ კორუფციისთვის გადამდგარმა პრემიერმა ერთპიროვნულად დანიშნა და ეს არ ყოფილა პოლიტიკური კონსენსუსით დანიშნული, ემსახურება პირდაპირ ხელისუფლებას და ხელისუფლების წინასაარჩევნო მიზნებს. დაუშვათ 300-მა საჯარო მოხელემ შეავსო დეკლარაცია და მისი გადამოწმება ხდება. თქვენ უკვე იალექს კიდეთ, რომ ეს 300 არის დამნაშავე და თითქოს რომელიღაცა მათ შორის დამალა. შესაძლოა ვიღაცა შეცდა ან დამალა კიდეც, მაგრამ ეს ანიშნავს იმას, რომ ყოველს დეკლარაცია არის კრიმინალური და მიუღებელი. თქვენ საჯარო მოხელების გამჭვირვალობას ითხოვთ, მაგრამ არასამთავრობო სექტორის გამჭვირვალობას ანიჭებთ უპირატესობას და ეს არის ორმაგი სტანდარტი. ყველა შემთხვევაში, ერთ და მეორე შემთხვევაშიც უნდა იყოს პროცესი გამჭვირვალე.
თუ გადავავლებთ თვალს გასული წლის ან 2023 წლის მონაცემებს, თავად ანტიკორუფციული სააგენტო აქვეყნებს ამ მონაცემებს და 113-მა საჯარო მოხელემ არასწორად შეავსო დეკლარაცია, თუმცა არც ერთი მათგანის ვინაობა, სახელი და გვარი არ გამოქვეყნებულა და არ ვიცით იმ საჯარო მოხელეების შესახებ, რომლებმაც დამალეს სავარაუდოდ ქონება და არასწორად შეავსეს დეკლარაცია. თუმცა აქ საინტერესოა ის, რომ იქამდე სანამ ანტიკორუფციული სააგენტო გადაიბარებდა დეკლარაციების დეპარტამენტს, მანამდე ეს ეკუთვნოდა აუდიტის სამსახურს და აუდიტის სამსახური აქვეყნებდა ამ საჯარო მოხელეების ვინაობას, რომლებმაც არასწორად შეავსეს დეკლარაცია.